საკითხის აქტუალობის მიუხედავად, კანონ პროექტში ნახსენებიც კი არ არის დეინსტიტუციონალიზაციისა და ფსიქიკური ჯანმრთელობის საკითხები. 2013 წელს, როდესაც საქართველო მიიღო შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებების დაცვის კონვენცია, ერთ-ერთ მთავარ გამოწვევას წარმოადგენდა კანონმდებლობის ჰარმონიზაცია კონვენციის მოთხოვნებთან და ასევე იმპლემენტაციისა და აღსრულების მექანიზმების შექმნა. შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა შესახებ კანონის შემუშავების პროცესი სწორედ ამ მიმართულებით უნდა წასულიყო და აესახა მასში ყველა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირის უფლების დაცვის სტანდარტი. ამის მიუხედავად, კანონ პროექტის მიღმა არის დარჩენილი არაერთი საკითხი და რაც ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი არის ფსიქიკური ჯანმრთელობისა და დეინსტიტუციონალიზაციის თემები. საკითხის აქტუალობა გამომდინარეობს იქედან, რომ საქართველოში ასობით ადამიანი კვლავ განაგრძობს ცხოვრებას დიდი ზომის პანსიონატებსა და ფსიქიატრიულ დაწესებულებებში და ამის პარალელურად კანონ პროექტში არ არის დეტალურად განხილული, როგორ უნდა მოხდეს ამ ადამიანების ინსტიტუციებიდან გამოყვანა და სათემო სერვისების განვითარება. უფრო რომ დავყო კონკრეტ რა სირთულეები გვაქვს ამ მიმართულებით, მაგალითად ფსიქიკური ჯანმრთელობის სფეროში თავარ გამოწვევას წარმოადგენს უწყვეტი სერვისების მიწოდება ფსიქიკური ჯანმრთელობის პრობლემის მქონე პირებისათვის, ასევე ჰოსპიტალგარე სერვისების დაფინანსების გაზრდა და სარეაბილიტაციო მომსახურებები და ასევე ასეთი მომსახურებების გეოგრაფიული არეალის გაზრდა, იმიტომ რომ როგორც წესი ეს მომსახურებები კონცენტრირებული არის თბილისში. რაც შეეხება დიდი ზომის დაწესებულებებს, ფსიქიატრიულ დაწესებულებსა და დიდი ზომის პანსიონატებს, აქ პრობლემა არის ინფრასტრუქტურის მისაწვდომობასთან დაკავშირებით, ასევე პაციენტებს ხშირად აქვთ სანიტარიასთან და ჰიგიენასთან დაკავშირებული სირთულეები და განსაკუთრებით უნდა გამოიყოს ფიზიკური და ქიმიური შეზღუდვის დღეს არსებული პრაქტიკა, რომელიც ეწინააღმდეგება საერთაშორისო სტანდარტებს.